მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო გამოშვება. გურიის ახალ ამბებს მე გიორგი დოლიძე გაგაცნობთ. ოცნებამ შარლ მიშელი შეთანხმებული და ხელმოწერილი დოკუმენტი ანულირებულად გამოაცხადა. რაელის ადგილობრივ თვითმართველობის არჩევნებს და როგორია როგორც ოპოზიციური პარტიების, ასევე მართველი პარტიის სამომავლო გეგმები და შეფასებები ადგილობრივ დონეზე ნახე ჩვენ სიუჟეტში. Რამდენიმე თვიანი პოლიტიკური კრიზისის შემდეგ ევროკავშირის მედიაციითა და შარლ მიშელის პირადი ჩართულობით მიღწეული შეთანხმება ანულირებულია. გადაწყვეტილება ამის შესახებ მართველმა გუნდმა გუშინ მიიღო. ქართული ოცნება დოკუმენტის გაუქმებაში მთავარ ოპოზიციურ ძალას, ნაციონალურ მოძრაობას ადანაშაულებს. ამ პათოს იზიარებენ ოზურგეთის ქართული ოცნების ადგილობრივ ორგანიზაციაში. ნაციონალურ მოძრაობას დესტრუქციულ ძალად მოიხსენიებენ, რომლებმაც თავად არ ისურვეს დოკუმენტზე ხელის მოწერა. ამ დოკუმენტის მთავარი მიზანი იყო, რომ შემცირებული იყო დესტრუქციული ქმედებები, რომლის მთავარი წყარო იყო, რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობა და შეთანხმებიდან 100 დღის შემდეგაც კი 100 დღე გავიდა და მათ ხელწერა ამ დოკუმენტზე ჩვენ ვერ ვიხილეთ. მიუხედავად ამისა, ქართულმა ოცნებამ გაატარა რიგი რეფორმები, რომლებსაც ეს დოკუმენტი ითვალისწინებდა, ასევე გაცხადებული კურსია, რომ გაგრძელდება სასამართლო და საარჩევნო რეფორმა ჩვეულ რეჟიმში, როგორც დაგეგმილი იყო და როგორც ასე ვთქვათ ჩვენგან გაჟღერებული იყო, თუმცა დესტრუქციულმა ოპოზიციურმა ძალებმა ერთში სხვა გზა და მათთან დაკავშირებულმა ვთქვათ ოპოზიციურმა პარტიებმა არ მოაწერეს ამ დოკუმენტს ხელი, არ აიღეს არანაირი ვალდებულება ამ თვალსაზრისით, არ ჩაერთნენ კონსულტაციებში, არ ჩაერთნენ რეფორმების პროცესში. შესაბამისად, ამ დოკუმენტის ასე ვთქვათ მნიშვნელობა უკვე ამოწურულია, დესტრუქციული ქმედებები არ შემცირებულა მათი მხრიდან და შესაბამისად ქვეყანა თავისთავად უბრუნდება კონსტიტუციურ რეგულაციებს. 43% საკითხიც 19 აპრილის შეთანხმებაში იყო ხელოვნურად დაკავშირებული ამ პროცენტთან. შესაბამისად კიდევ ერთხელ ვაცხადებთ პარტია, რომ ჩვენ ამის, რა თქმა უნდა, არც მოლოდინი გონდა, არც წინასწარი შეფასებითაც არ შეიძლება ამის თქმა, პირიქით ჩვენ გამოდივართ ინიციატივით, გამოვიდა ასე ვთქვათ შეთანხმებით, თუ კონსტრუქციული თანამშრომლობის რეჟიმში, თუ პოლიტიკური კონიუნქტურა კონსტრუქციულ გარემოს შექმნის, ჩვენ 53%-ზეც კი თანახმობდით, იქნებოდით ჩვენი კეთილინებით, რომ სწორ განგვეხლა სხვადასხვა საკითხები, ხო? შესაბამისად, აქ ეს ამასთან დაკავშირებული არ არის. ქვეყანა უბრუნდება ჩვეულებრივ კონსტიტუციურ ჩარჩოებს ამ მიმართულებით და შესაბამისად არჩევნების ბედს, საპარლამენტო არჩევნების ბედს გადაწყვეტს ამ არჩევნების ნებად. დაველოდოთ ოქტომბერს, მე გეუბნებით, რომ 43%-ზე კი 53%-ზე მეტ მხარდაჭერას მიიღოს მართველი ძალა. პარტია ლელოს ადგილობრივი ორგანიზაციის წარმომადგენელი კახაბერ სურგულაძე ამბობს, რომ ქართულმა ოცნებამ ამ დოკუმენტის ანულირებით საბოლოოდ თქვა უარი ქვეყნის ევროპულ კურსზე. ლელო ელოდება დასავლელი პარტნიორებისგან მკვეთრ ნაბიჯებს. პარტია თვითმმართველობის არჩევნების ბოიკოტსაც არ გამორიცხავს. ჩვენი პარტია აგრძელებს იმ გეგმით მუშაობას, რაც შარლ მიშელის დოკუმენტით იყო გათვალისწინებული. აუცილებელია, რომ ეხლა მობილიზება მოხდეს კიდევ უფრო მეტი, ვიდრე აქამდე იყო, იმიტომ რომ მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც არაპირებს არჩევნებზე მოხდას და არაპირებდა, უნდა გაიაზროს ის, რომ ეხლა არის ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. მართალია, ქართულმა ოცნებამ თქვა, რომ ანულირება მოხდა, მაგრამ ეს არ ხდება, ეს მარტივი არ არის და უნდა დავანახოთ დასავლეთს, რომ საქართველოში აღარ უნდა საქართველოს მოსახლეობას ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნა. შესაბამისად, ჩვენი პარტია აგრძელებს კოორდინაციას სხვა ოპოზიციურ პარტიებთან და ასევე არ იქნება ბლოკები, იმიტომ რომ კანონით არის აგრძელული, მაგრამ კოორდინაციაში ვიქნებით როგორც სამაჟორიტარო, ისე მერების არჩევნებისთან კანდიდატებთან დაკავშირებით და ოზურგეთშიც მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ჩვენი ძალები კარგად წარმოაჩინოთ, ღირსეული კანდიდატები ყავდეს და რაც თავარია, ჩვენმა პარტიამ შეიცვალა საარჩევნო ნომერი, ეხა გვექნება 9 ნომერი და ძალიან კარგი იქნება, თუ ხალხი მოვა და მაქსიმალურს გავაკეთებ, რომ ის რაც მიიყო გათვალისწინებული 53%-იანი ნიშნული არც კი მიუახლოვდეს ოცნებას, იმიტომ რომ გადავწყვიტე და ერთხელ ამუდამოდ გავუშვათ ხელისუფლებიდან იზალა, რომელიც არ არის ქვეყნისთვის მზადრო მართოს ღირსეულად. შეიცვალა დასავლეთის კურსი, აღარ არის, ეს უკვე ცალსახად ჩანს. მათი მიმდინარეობა ის, რომ რუსეთის გზაზე გადაუხვიეს, უკვე გუშინ კიდევ ერთხელ მოაწერეს ამას ხელი, დაგვიდასტურეს. ნახოთ რა იქნება, ველოდებით უახლეს დღეებში დასავლეთიდანაც ის მესიჯები წამოვა, რაც აუცილებელია და მნიშვნელოვანია ამ თავრობამ რაღაცა ელემენტარული შეიგნოს. ყველაზე მკვეთრია შეფასებებში ლეიბორისტული პარტიის ოზურგეთელი ლიდერი დავით მამალაძე. ამბობს, რომ ისინი თავიდანვე პროგნოზირებდნენ მართველი პარტიისგან მსგავს ქმედებას.
მიიჩნევს, რომ ოპოზიციურმა პარტიებმა სასწრაფოდ უნდა დატოვონ პარლამენტი, ბოიკოტი გამოუცხადონ თვითმმართველობის არჩევნებს და ქვეყანამ დაუმორჩილებლობა გამოაცხადოს. ჯერ კიდევ თავში ეტყობოდა ამ დოკუმენტს, რომ ეს იყო სატყუარა რუსი ოლიგარქის ჯიბეში ჩადობილი, რომელმაც არ ვიცი ახლა შარმიშენმა რატო გააკეთა ეს რაღა, მე არ მინდა ეს კაცი კორუფციაში დავადანაშაულო, მაგრამ სამწუხაროა, რომ ევროკავშირის ასეთი პრეზიდენტი ყავს. და პირველი, ვინც ეს მაგიდა და ეს ხელშეკრულება ააყირავა და თავზე გადაახია ხელისუფლებას და იმ თვითონ კორუმპირებულ მიშელსაც, ეს არის ლეიბორისტული პარტია და სავსებით 100% ვეთანხმებით ამას, იმიტომ რომ არ შეიძლება ქვეყანაში ქვეყანა იმართებოდეს დესტრუქციულად არაფორმალური ოლიგარქის მიერ. თავშივე ვუთხარით, რომ ეს დოკუმენტაცია გამოიწვევდა დანაშაულებრივი რეჟიმის გამყარებას და ახლა შემდეგ ნახეთ თქვენ ამ 19 აპრილის მერე რა მოვლენებიც გამიტარდა. როგორი ზეწოლა და თავდასხმა მოხდა პოლიტიკურ პარტიებზე, როგორი თავდასხმა მოხდა ჟურნალისტებზე, როგორი თავდასხმა ხდება თითეულ საქართველოს თითეულ მოკალაკეებზე და ქვეყანა არის დაქცევის პირას მისული. სირცხვილი იმ პოლიტიკურ პარტიებს, ვინც მაგას ხელი მოაწერა და ვინც ლეიბორისტულ პარტიას იმ ფანჩატურში ამ ძენ პოლიტიკოს, რომელსაც 30 წელიწადია სული, გული, ყველაფერი ჩადო ქართველი სახელმწიფო, საქართველოს სახელმწიფო შენობაში არ დაუჯერა. დასავლეთი რა თქმა უნდა ჩაერიოს და უნდა ჩარეულიყო, მაგრამ დასავლეთმა უნდა გაითვალისწინოს, ვინ არის საქართველოში მისი მოკავშირე, ქართველი ხალხი თუ ის გარეწარი ნაზირალა ჩინოვნიკები, რომლებიც 30 წელიწადია მართავენ ქვეყანას. ქართველი ხალხი სამსახურში ყოველთვის იყო, არის და იქნება ლეიბორისტული პარტია და სხვა პარტიები, ვინც თქვენს გვერდში არის და ვინც ოპოზიცია ოპოზიციას წარმოადგენენ, ეს არის ანტიხალხური ყოველთვის ჩინოვნიკების მხარდაჭერები, რომლებიც მთელი წლების განმავლობაში წარმოადგენენ ადმინისტრაციულ რესურსს, ქონდა დანაშაულებრივი ხალხის უზი ამსხვრევით ყავით მოპოვებული ბინძური ფული და ეხლა როცა მათ ინტერესებს ითვალისწინებს და ლეიბორისტულ პარტიის და ქართველი ხალხის ინტერესებს არითვალის, მაშინ რა უნდა თქვას ქართველმა ხალხმა? გაიგეთ ხალხო, ვინ არის თქვენი მტერი და ვინ არის მოყვარე? ოდა აქედან ვიზრუნოთ, რა უნდა გავაკეთო პირველში ოპოზიცია დატოვოს უნდა პარლამენტი, მეორე საყოველთაო დაუმორჩილებლობა, საყოველთაო ეს პანჩური უნდა გაიყაროს ეს ნაძილები თავისი კაბინეტებიდან, არც ერთი არა მაგალი ქართველი ხალხის მხარდაჭერის ღირსი. ნაციონალური მოძრაობის რაიონული ლიდერი ბესო ქათამაძე მიშელის შეთანხმების ანულირებას ევროატლანტიკური სივრციდან უკან გადადმულ ნაბიჯად აფასებს, თვლის რომ ქართველი ხალხი ამას არ დაუშვებს და არც დასავლელი პარტნიორები. გუშინდელი მოვლენა, ერთი კიდევ ძალიან უკან დიდი ნაბიჯი გადავდგით ევროპასთან დაახლოების და ჩრდილოატლანტიკურ ალიანსთან ურთიერთობის მხრივ, ეს არის ქვეყნის უკან დახევა, რაც ძალიან სამწუხაროა და დროულად უნდა გამოასწოროთ ეს ყოველივე ფაქტი ქართველმა ხალხმა და ეს არჩევნები იქნება ნათელი მაგალითი იმის, თუ რა პროცენტული ნდობა აქვს ქართულ ოცნებას დღეს, ისედაც მილევად რეჟიმში ყოფ ხელისუფლებას და რა ამოცანებიც აქვს მას დასმული, რომ ფაქტიურად გეზია იყო რუსეთისკენ. ეს არის ძალიან კატასტროფული საშიში გზავნილი ჩვენი დასავლელი მეგობრებისთვის, რაც არ გვაძლევს საშუალებას ოპოზიციას, რომ ახლა მოვდუნდეთ, ყველაფერზე უარი ვთქვა და აუყვეთ ოცნების თამაშს. ეს გამორიცხულია და ასეც მოვიქცევით ჩვენ, შევალთ თვითმმართველობის არჩევნებზე. გაერთიანებული ძალებით იქნება, მიდის მსჯელობა თუ კერძოდ მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა გავა, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ეს დღის წესრიგს არ გვიცლის, რაც მთავარია, ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ხელისუფლებამ 53 კერა 40%-საც ვერ გადაცდეს. დღეს რაც ხდება, ეს არის ქვეყნის ძალიან დიდი უკუნსვლა. ამაზე პასუხისგებელი ჩვენ ჩვენი შეცდომებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ვაღიარებთ, რომ სწორად შეიძლება ამ პროცესში და სწორხაზოვნად ვერ წავედით ისე, რაც იქნებოდა სწორი, მაგრამ ჩვენ ჩვენსაც ვაღიარებთ და ეს შეცდომები იმისთვის მოგვივიდა, რომ რაღაც სწორად ვერ გავაკეთეთ, მაგრამ აი ამ სწორად ვერ გაკეთებულის გამო, რომ ქართული ოცნება აშავებს და რუსეთისკენ მიგვაქანებს, ეს მათ არ ამართლებს და ვერც გაამართლებს და პირველი გადაწყვეტილება, რაც გვაქვს, ნიკამელია ტოვებს საკანონმდებლო ორგანოს და ფაქტიურად იქ ერთი სესია არის საშემოდგომო დარჩენილი, სადაც საკონსტიტუციო ცვლილებები უნდა მიღებულიყო და არ ამგონია საკონსტიტუციო ცვლილებების ქართულმა ოცნებამ მიიღოს, იმის გამო, რომ მათ ეშინიათ რეალურად არჩევნების გახარიამ, რაც გაუკეთათ, ამის შემდეგ უფრო დაიძაბნენ, უფრო რაღაც შიშებით მოქმედებენ ისინი და ინსტინქტები და უფრო მეტი ძალაუფლებისკენ, ძალადობისკენ იბრძვიან, რაც ჟურნალისტებს გაუკეთეს და ყოველდღიურად აკეთებენ მედია საშუალებების წინააღმდეგ, რათა ჩვენ სოლიდარულები ვართ თქვენს მიმართ, ეს უნდა დამთავრდეს.
ძალადობაზე ორიენტირებული სახელმწიფო ინსტიტუტების და მთავრობის მიდგომა უნდა დასრულდეს ეს არჩევნებზე, ამ არჩევნებზე, ზოგადად ქართულმა ახალხმა ეს გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ, რომ კოალიციური მთავრობა მოვიდეს და მართოთ ერთიანად, რაღაცნაირად უნდა გავერთიანდეთ ყველანაც, იქ კოციც, მნიშვნელობაც არ აქვს რომელი პარტია იქნება. თვითმართველობის არჩევნები მორიგი შეთანხმების მიღწევის და პოლიტიკური პროცესების გაჯანსაღების საწყისი უნდა გამხდარიყო. თუმცა ქართული ოცნების გადაწყვეტილების გამო თულია იმის პროგნოზირება, რა რეჟიმში გაგრძელდება ქვეყნის პოლიტიკური ცხოვრება. იმ ფონზე, როცა დასავლელი პარტნიორები განცხადებას განცხადებაზე აქვეყნებენ და ძალიან განაწყვეტებული არიან. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის მერიის მაღალჩინოსალმა პარტია ქართული ოცნება დატოვა და გიორგი გახარიას გუნდ შეუერთდა. ამის შესახებ არქიტექტურისა და კეთილმოწყობის სამსახურის უფროსმა გოგი ბოლქვაძემ განცხადება სოციალურ ქსელში გააქცევა. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის მერიის არქიტექტურისა და სივრცითი მოწყობის სამსახურის უფროსმა გოგი ბოლქვაძემ პარტია ქართული ოცნება დატოვა და გიორგი გახარიას პარტიას საქართველოსთვის შეუერთდა. აღნიშნული გადაწყვეტილების მიზეზად ქართული ოცნების უკვე ყოფილი წევრი აცხადებს, რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ სწორ კურს გადაუხვია და იმ გზას დაადგა, რომლის წინააღმდეგაც წლების წინ პარტია თავად იბრძოდა. გოგი ბოლქვაძე ამბობს, რომ გახარიას პარტია არის მოქალაქეების პრობლემატიკაზე ორიენტირებული და სწორი იდეოლოგიის მატარებელი გუნდი და მას ამიტომაც შეუერთდა. გოგი ბოლქვაძე პარტია ქართული ოცნების წევრი და აქტიური მხარდამჭერი 2012 წლიდან არის. ბოლო 5 წელია ის ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის მერიაში არქიტექტურისა და სივრცითი მოწყობის სამსახურს ხელმძღვანელობს. Ну, ჩემი შეხედულებებით ის, რასაც ჩვენ ვემსახურებოდით წლების მანძილზე და ეს ჩვენი ყოველას ერთად, ანუ 2012 წლიდან მიზანი იყო ის, რომ პოლიტიკური შეხედულებები უკეთესობისკენ წასულიყო, რა კურსითაც მიდიოდა, იმ კურსით არავის არ აწყობდა არც მოქალაქეებს, არც პარტიებს, არც პოლიტიკოსებს. სწორედ ამისთვის იბრძოლა ყველა ჩვენთაგანმა, რომ ეს კურსი შესულიყო და კარგისკენ წასულიყო, თუმცა მიდიოდა გარკვეული პერიოდი ერთად ყველა გუნდის წევრმა, ყველა ადამიანმა, ყველა პოლიტიკოსმა შეძლეთ ისო ეს პროცესები გამოსწორებულიყო, მაგრამ ბოლო პერიოდში ყოველ შემთხვევაში ქვეყნის პოლიტიკურ კურსი გულისხმობს. დიახ, ქვეყნის პოლიტიკური კურსიდან გამომდინარე მივიღე გადაწყვეტილება, რომ გადავსულიყავი პარტიაში, სადაც ხედავ მომავალი სიტუაციების წარმართვას, რა თქმა უნდა, ახალგაზრდების დახმარებით, რა თქმა უნდა, გამოცდილი ხალხის დახმარებით და ვთვლი, რომ ეს ანუ ეს პოლიტიკური შეხედულება, რაც ახასიათებს, გამოიკვეთა პარტია საქართველოსში, ჩემთვის მისაღებია და მეც ვეთანხმები, რომ მომავალში გავაგრძელოთ ეს ესეთ ვარიანტში რა. ანუ ფიქრობ, რომ ეს წაწევს ქვეყანას წინ. პარტია ქართული ოცნების ჩოხატაურის ოფისში აღნიშნულ ფაქტზე კომენტარი არ გააკეთეს. როდიდან არის ადამიანი თქვენი პარტიის წევრი, რამდენად აქტიური წევრია, რომელთან ვერ გავაკეთებ კომენტარს და სხვა დროს მოგწონდით. ოზურგეთში ბოლო 24 საათში 325 ტესტირებული პირი და 42 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. რაც შეეხება სტატისტიკას, სულ ოზურგეთში კორონავირუსის 4708 შემთხვევაა გამოვლენილი. აქტიურ პაციენტად რჩება 134 ადამიანი. გამოჯამრთელდა 4509. სამწუხაროდ გარდაიცვალა 65 პაციენტი. ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. გამარჯობა. ეთერშია სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი, რომელიც ეთერში ყოველ სამუშაო დღეს გადის. ამერიკის დედაქალაქიდან თქვენთვის დღეს ეკა მაღალდაძე იმუშავებს. გიამბობთ მსოფლიოსა და ამერიკის უმთავრეს სიახლეებზე. შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრმა შეცვალა მაისში მიღებული რეკომენდაცია შენობებში პირბადეების ტარებასთან დაკავშირებით. თუ მაისიდან დღემდე COVID-19-ზე სრულად აცრილ ადამიანებს შენობაში პირბადის გარეშე შეეძლოთ შესვლა, ახლა მათ ამის საწინააღმდეგო სურჩევენ. უწყების განმარტებით ეს ეხება მოსწავლეებსა და მასწავლებლებსაც განურჩევლად ვაქცინაციის სტატუსისა. ამერიკის სკოლების უმეტესი ნაწილი მალე ფიზიკური დასწრებით ან ჰიბრიდული მოდელით გეგმავს ახალი სასწავლო წლის დაწყებას.
ცენტრის გადაწყვეტილება ახალ კვლევებს ეფუძნება. მეცნიერები ადასტურებენ არა მარტო ვირუსის დელტა ვარიანტის მზარდ გავრცელებას, არამედ ათრილთა შორის ინფიცირების გახშირებულ შემთხვევებსაც. მართალია, ათრილებს სიმპტომური დაავადებისა და ჰოსპიტალიზაციის მინიმალური რისკი აქვთ, მაგრამ მათ ინფექციის გადატანა შეუძლიათ და შესაბამისად რისკს გარშემო მყოფ სხვა ადამიანებს უქმნიან. Მაისში, როდესაც CDC სრულად ათრილებისთვის შენობაში ნიღბებისა და სოციალური დისტანციის რეგულაციის მოხსნის რეკომენდაცია გასცა, ინფიცირების შემთხვევები სტაბილურად იკლებდა. ახლა, ბოლო ორი თვის განმავლობაში, სიტუაცია მკვეთრად შეიცვალა. ძირითადად, კორონავირუსის დელტა ვარიანტის გავრცელების გამო ამერიკაში იზრდება ინფიცირების, ჰოსპიტალიზაციისა და სიკვდილობის მაჩვენებლებიც. CDC-ის მონაცემებით, დელტა ვარიანტი შეერთებულ შტატებში აღრიცხულ ახლად ინფიცირებულთა შორის უკვე 83%-ით დომინირებს. მათი დიდი ნაწილი აუცრელია. ჯანდაცვის სპეციალისტების ნაწილი ახლანდელ ვითარებას აუცრელების პანდემიასაც უწოდებს. ამერიკაში დელტა ვარიანტის შემთხვევების ზრდასთან ერთად თეთრი სახლი ვაქცინაციის პოლიტიკის სერიოზულ გადახედვას გეგმავს. გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, ფედერალურ საჯარო მოხელეებს შესაძლოა თავიანთი ვაქცინაციის მოწმობის ჩვენება დასჭირდეთ იმის დასამტკიცებლად, რომ აცრილები არიან. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ მოსთხოვენ, რომ აიცრან და რეგულარულად ატარონ პირბადე. ამ პირთა სავალდებულო ვაქცინაციის მოთხოვნა ადმინისტრაციაში დელტა ვარიანტთან გამკლავების ერთ-ერთ სავარაუდო ვარიანტად განიხილება. ოფიციალური ინფორმაციით საუბარია 4,200,000 ადამიანზე, ვინც ფედერალურ სააგენტოებსა თუ მთავრობაში მუშაობს. მათ რიცხვში შედიან სამხედრო მოსამსახურეებიც. ვეტერანთა დეპარტამენტი პირველი ფედერალური სააგენტო გახდა, სადაც თანამშრომლებისთვის სავალდებულო ვაქცინაცია შევიდა ძალაში. ამერიკაში სავალდებულო ვაქცინაციას ითხოვენ მედიკოსებისთვისაც. მათი არგუმენტი ისაა, რომ ამერიკელი მშრომელების, მათი ოჯახებისა და საზოგადოების ჯანმრთელობასა და უსაფრთხოებაზეა დამოკიდებული მთელი ერი. გამოკითხვები აჩვენებს, რომ მედების საერთო რაოდენობის ნახევარზე ნაკლებია აცრილი, მიუხედავად იმისა, რომ მათ ვაქცინაზე ხელი სხვებზე ადრე მიუწვდებოდათ. ინფიცირების მზარდი მაჩვენებლების ფონზე, რაც ძირითადად კორონავირუსის დელტა ვარიანტის გავრცელებას უკავშირდება, ვაქცინაციის პროცესის გააქტიურებას ევროპის სულ უფრო და უფრო მეტი ქვეყანა ცდილობს. ევროპაში მორიგი ჩაკეტვების და სხვა საკარანტინო შეზღუდვების თავიდან აცილებასაც ცდილობენ. იტალიამ და ბრიტანეთმა საფრანგეთს მიჰბაძეს და აუცრელი მოქალაქეებისთვის ისინი გარკვეულ შეზღუდვებს აწესებენ, რამაც საფრანგეთში COVID-19-ზე იმუნიზაციის მასშტაბების მნიშვნელოვანი ზრდა გამოიწვია. თუმცა საფრანგეთში და იტალიაში საპროტესტო აქციებიც გაიმართა. პირველადი შედეგები იტალიასა და ბრიტანეთში ადასტურებს, რომ მასობრივ ღონისძიებებზე დასასწრებად ვაქცინაციის დამადასტურებელი ცნობის მოთხოვნამ ორივეგან წარმატებით იმუშავა. მას შემდეგ, რაც იტალიაში გამოცხადდა, რომ სტადიონებზე, მუზეუმებში, კინოთეატრებში, კონცერტებზე, აუზებსა თუ სპორტულ დარბაზებში მომდევნო თვიდან აუცრელები აღარ დაიშვებიან, 24 საათის განმავლობაში ზოგ რეგიონში COVID-19-ის ვაქცინაციაზე რეგისტრაცია 200%-ითაც კი გაიზარდა. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენთვის ამერიკის დედაქალაქიდან ეკა მაღალდაძე მუშაობდა. გიამბობდით მსოფლიოს და ამერიკის უმთავრეს ახალ ამბებზე. ეს სტუდია ვაშინგტონია ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი, რომელიც ეთერში ყოველ სამუშაო დღეს გადის. მე კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. დროებით. ესეთი გახდა დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება. მე ახალი ამბები თვალსაღამომდე გემშვიდობებით, მადლობთ ყურადღებისთვის.